ეს არის დღევანდელი ჩვენი ქვეყანა, სადაც რეალურად სუფევს კრიმინალური, მაფიოზური წესები, გარიგების, დაშინების, არც ერთი მოქალაქე დაცული აღარ არის, არც ერთი სამართალი არცად არ არის მოსაპოვებელი და ამ ქვეყანაში ვინმეს თუ ჯერა, რომ შეიძლება ჩატარდეს ადგილობრივი არჩევნები, ეს არის დიდი მითი. არ არსებობს არჩევნები. მეორეს მხრივ, ბოიკოტის კამპანია როგორც ასეთი, ბოიკოტი როგორც პროტესტი გაცხადება, რომ არჩევნებს აზრი არ აქვს, მესმის ძალიან კარგად და ამაზე ვისაუბრე ახლა. მაგრამ ბოიკოტი როგორც კამპანია, რომელიც ისახავს რამე შედეგს, ესეც აბსურდი არის. იმიტომ რომ არ არსებობს მაგალითი ბოიკოტის, რომელიც გამოცხადებული იქნა როგორც რამე გამარჯვება. ცხადი არის, რომ დღევანდელ პირობებში როგორც გაყალბდება არჩევნები, თუ ვინმე მიიღო მონაწილეობა, ასევე გააყალბებენ ბოიკოტს. ამ პლატფორმამ უნდა ჩამოაყალიბოს ის, რაც გვაკლია დღემდე, რაც უნდა ქონოდა ბევრად ადრე და რასაც ქვია გარდამავალი მთავრობა. იმიტომ რომ არავის არ უყვარს ვაკუუმი. ჩვენი საზოგადოების წუხილი და მისი შეიძლება ნაკლები ჩართულობა ამიდანაც გამომდინარეობს, რომ ვერ ხედავს ესენი თუ არა, აბა ვინ. ეს არის მუდმივი კითხვა, როცა მოდის ცვლილება რეჟიმის. ამ კითხვაზე ჩვენ ვართ ვალდებული, რომ პასუხი გავცეთ და დავანახოთ საზოგადოებას, ასევე უცხო პარტნიორებს, მაგრამ ეს არ არის მთავარი ჩვენი პრიორიტეტი, დავანახოთ ვინ იქნება ხვალ, როცა ეს დაწყებული ჩამოშლის პროცესი დასრულდება ამ რეჟიმის დასრულებით. და დავანახოთ, რომ ესენი იქნებიან პროფესიონალები და ალბათ არა, მაგრამ ეს ჩვენი ერთად გადასაწყვეტი არის, ნაკლებად პოლიტიკოსები და მეტად ტექნიკური პროფესიონალები.